კონკრეტულად ბარბარეს ტაძრის შესახებ თუ ვიტყვით, ის არქიტექტურული ფორმა, რომელიც მას ჰქონდა მანამდე და რომელიც ითვლებოდა, რომ იყო აი ანგლიკანური ფორმა, რომელიც სავიზოზე აშენდა, თქვათ, ასე ამ ფორმით აშენდა, ამ სახით აშენდა ბარბარეს ეკლესია, ის აღარ აქვს. მიზეზი, როგორც ჩანს, სწორედ ის იყო გადაკეთების, რომ ადგილობრივი სასულიერო პირების აზრით არ შეესაბამებოდა მართლმადებლური ტაძრის იერსახეს. შესაბამისად მივიღეთ კონტექსტისთვის აბსოლუტურად უადგილო და შეუსაბამო გარეგნობა ტაძრისა და ეს არის, რა თქმა უნდა, კულტურული მემკვიდრეობის უხეშად ხელყოფა. ეს პრობლემა ეხება არა მარტო განსხვავებული აღმსარებლობის არქიტექტურულ ძეგლებს, რომლებიც დღეს მისაკუთრებული აქვს მართლმადებელ ეკლესიას, ვთქვათ, კათოლიკურ ეკლესიებს, განსაკუთრებით კათოლიკურ ეკლესიებს, მათ შორის ხარების ეკლესიას ბათუმში, რომლის ინტერიერი ზიანდება წლების განმავლობაში, ფრესკები, კათოლიკური ფრესკები ზიანდება წლების განმავლობაში და როგორ ჩანს, არავინ აქცევს ყურადღებას იმის გამო, სწორედ რომ შემდეგ იოლად მოხდეს აი ამ კათოლიკური კვალის, რაც შეიძლება მეტად წაშლა, თუმცა ძალიან რთული იქნება, იმდენად მკაფიოა კათოლიკური იერსახე ამ ტაძრისა, რომ წაიშალოს კვალი, ხო? არამედ ეხება ასევე მართლმადებელ ეკლესიასაც. ის თუ როგორ ეპყრობა მართლმადებელ ეკლესიის სასულიერო პირები საკუთარ ისტორიულ მემკვიდრეობას და ჩვენი ქვეყნის ისტორიულ მემკვიდრეობას, გნებავთ ვარძია ავიღოთ, გნებავთ ცოცხლის გალავანი ავიღოთ, გნებავთ სამთავ, ეს არის ჩვეულებრივი ვანდალიზმი, ბარბაროსობა ამ ტაძრების წინააღმდეგ. სამწუხაროდ იმის გამო, რომ ეკლესიის და საპატრიარქოს გავლენა ზომაზე დიდია ჩვენი ქვეყნის ხელისუფლებაზე, კულტურის სამინისტრო იქნება შესაბამისი უწყებები ვერ ბედავენ ამ პროცესის ხელის შეშლას. თქვათ, როდესაც მართლმადებელი ეკლესია რაიმეს ითხოვს, ფინანსები ყოველთვის მოიძებნება. და იმაზე მეტიც, რასაც ითხოვს ხოლმე, ხო, სწორია? შესაბამისად, ეს არის ტყუილი უბრალოდ, თუმკი ასეთ პასუხს ქცემენ. ფინანსები ისტორიული მემკვიდრეობის გადარჩენისთვის ქვეყანაში არის და თუ უშუალოდ ხელისუფლებას არ აქვს, თქვათ, ბიუჯეტში შესაბამისი თანხები გათვალისწინებული, ასევე შეიძლება მოიძებნოს თავისუფლად დონორი ორგანიზაციები და ეს არის უბრალოდ თვალის ახვევა, პრობლემის იგნორირება. სწორედ იმის გამო, რომ ესეთია, როგორც ჩანს, სურვილი ადგილობრივი, ვთქვათ, სასულიერო პირების ხელმძღვანელობის, ეკლესიის ხელმძღვანელობის, რომ ეს უბრალოდ მათთვის შეურაცხყოფელია, როგორც ჩანს, შეურაცხყოფელი კარ მიუღებელია, აი ვთქვათ, კათოლიკური ფრესკების წინაშე ლოცვა. მთავარი პრობლემა აი ამ თვალსაზრისით, სწორედ აი ამ პრობლემას მივადექით, არის ის, რომ 90-იან წლებში ჯერ ჩამოერთვა ეკლესიები, კათოლიკური ეკლესიები, კათოლიკურ თემს ფაქტობრივად, საბჭოთა პერიოდში ჩამორთმეული ეკლესიები დაუბრუნდა კი არა, გადაეცა მართლმადებელ ეკლესიას და მართლმადებელ ეკლესია არ აქცევს ყურადღებას ამ მემკვიდრეობას, კათოლიკურ მემკვიდრეობას, მის არაფერს არ ნიშნავს. პირიქით, მისი სურვილი სამწუხაროდ არის წაშლა ამ კვალის, ეს ნახეთ გორში, ეს ნახეთ უდეში, ასევე არალში, ივლიტაში დამალულია კათოლიკური საფლავები, მაგალითად გადაასხეს ცემენტი და ასე შემდეგ. იგივე ხდება სომხურ ეკლესიებთან მიმართებით, რომლებიც სადავოდ ითვლება, თუმცა ეს ნამდვილად სომხურ ეკლესიებია. წლების განმავლობაში იყო მცდელობები, რომ სომხური კვალი წაშლილიყო ამ ეკლესიებისა, რათა მერე იოლად დაპატრონებოდა, როგორც ჩანს, მართლმადებელი ეკლესია ამას. და აი ეს ზოგადი პრობლემა არის, გლობალური პრობლემა, მაგრამ ისევ და ისევ უნდა ვთქვათ, რომ ეს არ ეხება მარტო უმცირესობებს, არამედ სასულიერო დასის გაუნათლებლობისა და კულტურის პრობლემა, რომ საკუთარ მემკვიდრეობასაც არ უვლიან ისინი. საკუთარ მემკვიდრეობასაც ექცევიან ვანდალურად. და აი ამის შესანიშნავი მაგალითი არის, ტრაგიკული მაგალითი არის ვარძია. ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა ამ თვალსაზრისით არის პრეფერენციული სახელმწიფო პოლიტიკა, რომელიც პრივილეგიებს ანიჭებს მართლმადებელ ეკლესიას და დისკრიმინაციულად ეპყრობა სხვა რელიგიურ თემებს. იქნება ეს კულტურული მემკვიდრეობა, იქნება ეს დაფინანსება, იქნება ეს ძალადობაზე რეაგირება და ასე შემდეგ. ეს არის ცენტრალური პრობლემა ერთ-ერთი და ეს პრობლემა სათავეს იღებს იქიდან, რომ სახელმწიფოს მართლმადებელ ეკლესია ჭირდება როგორც ლეგიტიმაციის წყარო პოლიტიკური აქტებისა. დღეს უკვე იმდენად დიდი გავლენა აქვს ეკლესიას, მიუხედავად იმისა, თუ რა პროცესები მიმდინარეობს ავად ეკლესიაში,
იმდა დიდი გავლენა აქვს მაინც რომ სახელმწიფო მაინც თვლის საჭიროთ რომ მართლმადიდებელი ეკლესიისადმი განსაკუთრებულად განსაკუთრებული დამოკიდებულება ქონდეს, განსაკუთრებული პრივილეგიებით სარგებლობდეს ეკლესია. ოღონდ ეს თავისთავად პრობლემა არ იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ კი სხვა რელიგიური ჯგუფები არ იქნებოდნენ დისკრიმინაციურ მდგომარეობას ჩაყენებული. და ჩვენ ვხედავთ სწორედ ამას, რომ არის უბრალოდ დისკრიმინაცია და ვანდალიზმი ხშირად სხვა რელიგიურ ჯგუფების წინააღმდეგ. აი ახლა რაც მაგალითად ბათუმში მოხდა, როცა გადასცეს 1905 წელს აშენებული კათოლიკური ეკლესია პირდაპირ გადასცეს მართლმადებელ თემს, ეს არის დანაშაული, რომელიც უნდა გამოსწორდეს აუცილებლად. და ამის საპირისპიროდ ჩვენ ხედავთ სხვა რამეს. სასულიერო პირები, რომლებიც მსახურობენ ამ ეკლესიაში, ხშირად გამოდიან და გამოთქვავენ ანტიკათოლიკურ მოსაზრებებს, ქადაგებებს და ამხელენ კათოლიციზმს და ასე შემდეგ.